გამარჯობათ. მე ვარ ილია ჯანჯიბუხაშვილი. ეხლა თუ კი 1000 წელს იტყუილებიან. ხო წარმოგიდგენიათ ამ ტყუილის შემდგომ რომ თქვათ რო შეექმნათ ეს ტყუილი. რამდენი თქვათ ისტორიული თქვათ მოვლენის გადასროლა მოუწიათ ამ ცარიელა 1000 წელეულში და როგორ დაალაგეს როგორც კარტები ისე როგორ დაალაგეს თავიანთ სასარგებლოდ ვისაც უნდა ეს ჩვენი ისტორია 1000 წელი მოუმატეს და ანუ მივხვდნენ რა რომ შეგვიძლია მოუმატოთ 1000 წელიო манипуляციის შედეგად რომ ასობგერა G იესოს შემდგომ შეატყუეს მოსახლეობას როგორც ერთიანი ან შეიძლება თანთან მიეცა ეს დანიშნულება იმიტომ რომ ნული ევროპაში დიდი ხანი არ იყო და ნულის მონღოლეობა სასრულებდა ერთიანი ანუ მათემატიკის პრობლემაცაა ასე ვთქვათ მაგრამ შემდგომ ეს შეცდომა იყო და შეგნებული ის იყო არ ვიცი ეს თქვა რა ტენდენცია იყო ამ ცარელა 1000 წლეულში ვისაც როგორ უნდა ისე ჩააწყო თავისი ისტორია რა და ამის ახლა თქვენ იფიქრებთ რომ იქნებ შენ ტყუი ხარ იქნებ არასწორად იძახი არის ერთი გრავიურა სადაც არის რომის პაპის პიუს მეორის სურათი ესე გამოსახულება სადაც არის მითითებული ეს G არა მარტო წლების აღსანიშნავად არამედ თვეების აღსანიშნავადაც ანუ იესოს შემდგომ თვეების აღსანიშნავადაც დაწერეს იქ G წინ თვეების გრაფაში და ასევე დღეების გრაფაშიც დაწერეს ანუ იესოს შემდგომ ამადამ წელს ამადამ თვეს ამადამ დღეს დაბადება ამ ადამიანის ხოდა აი ეს არის პირდაპირ აი ნათელი მაგალითი რა ნათელი ასე ვთქვათ დამადასტურებელი იმისა რომ აი 100%-იანი დამადასტურებელი რომ ეს 1000 წელი არის მომატებული ესე იგი თუ ვინც ეგ დაწერა ესე იგი იმან ზუსტად იცოდა იქ მაშინ დაწერდა იესოს შემდგომ 1000 ამადამ წელს 1405 წელს და შემდგომ თვესა და რიცხვშიც დაწერდა როგორც დაწერა იქ ერთია წაშლილი კი არ არის იქ ზუსტად ისე წერია თვეების რიცხვშიც წერია იგივე ის G ანუ ის ანუ პირდაპირ ხო ხდებით რა ეს არის ეს სურათი სხვათაშორისო ინტერესი არ არის ეს გასაითმულებული რაღაცაა ეთქო იმ დოკუმენტურ ფილმშია აი ეს პიუს მეორის გრავიურა ამიგეთ ხოდა თქვენ გიგვირთ ის ამბავი რომ თქვათ რასაც მე ვიძახი რომ თვარე არის როგორც იუპიტერი თავისი თანამგზავრებისთვის რომ თვარის თანამგზავრი არის დედამიწა და შესაძლოა მარსიც კი შესაძლოა ორი თანამგზავრი ყავს თვარის რომ ასეთი ბრგვალი ვერ იქნება თუ კი მაგალითად დაახლოებით ავსტრალიის ხელა არის უფრო უფორმო უნდა იყოს და ტრიალებდეს ზღიალებდეს ასე ვთქვათ ისე კი არა როგორც ის რომ უკანა მხარეს არ აჩვენებს თვარი ხო ეგივის ნიშანია რომ ჩვენ თვარის გარშემო ტრიალებ იგივე კუთხურის სიჩქარით რაც თვითონ თვარეს აქვს იმიტომ არ ჩანს მეორე მხარე ესეც იმის მანიშნებელია რომ თვარი ძალიან დიდი გრავიტაციის მქონე სხეული არის
ძალიან დიდი გრავიტაციის მქონე სხეული. რომ ესე მოხდა, რომ მის გრავიტაციას ისეთი დიდია, რომ ეს რო ტრიალებს თვითონ, ხო? ჩვენც მის გარშემო დაახლოებით იგივე კუთხური სიჩქარით ტრიალებთ. და ამის გამო არ ჩანს ის ცალი მხარე. ამიგეთ? ანუ ძალიან დიდი გრავიტაციის მქონე სხეული ჩანს. ხოდა. ეხლა მან ესეთი საკითხი წამოიჭრება ამ თვალისთან დაკავით, აი ამ მომენტში შევლობ მე. ესე იგი, ჩვენ ტრიალებთ თვალის გარშემო ამ სიჩქარით, ხო? ყველაფერი, რაც გარშემო ეს ვარსკვლავები, ხო? არ უნდა იცვლებოდეს, მე რა ტრიალებთ. ეს არ ჩანს ვარსკვლავების მიხედვით. არ ჩანს. ჩვენ ვერ დავინახავთ ვარსკვლავების მიხედვით, რომ ჩვენ ტრიალებთ თვალის გარშემო. მარტო დავინახავთ, რომ თვარი გადაადგილდება ვარსკვლავების მიმართ ჩვენს გარშემო. გამომდინარე, ვთქვათ, ათვლის წერტილიდან. ამას დავინახავთ ხოლმე, რასაც ვხედავთ. ამიგეთ? ახლა კიდე როდესაც ვითომ ჩამოვიდნენ თვალიდან ეს ვაჟბატონები, ვინც იყვნენ იქ, ხო? ჩვეულებრივად გაიარეს, პრობლემა არ ჰქონდათ. არადა რაღაცა 100 რაღაცა დღე იყვნენ ვითომ გზაში, უწონობაში. როდესაც 80-იან წლებში საერთაშორისო კოსმოსური სადგურიდან 19 დღის განმავლობაში მყოფი ხალხი, მხოლოდ 19 დღის განმავლობაში ჩამოიყვანეს დამატებითი სპეციალური შემანელებელი კაფსულით, სიჩქარის შემანელებელი. ჯერ უნდა შეანელო ის 20 რამდენიმე ათეული მახი სიჩქარე და ერთი მახზე, ანუ ერთი ბგერის სიჩქარემდე ჩამოიყვანო და მე რა თქვა შემოხვიდე ატმოსფეროში, რომ არ დაიწვას, არ აფეთქდეს დარტყმის ატმოსფეროზე ზეწოლის შედეგად. აი, ყველაფერი ეს 80-იან წლებში რომ მოახერხეს და 19 დღე რო იყვნენ უწონობაში და ჩამოიყვანეს ხალხი, ხო? საერთოდ ვერ დგებოდნენ ფეხიდან. როგორც აი ჩანაწერებშია, რაც ზენიძახიან, რომ ერთ-ერთი კოსმონავტი საერთოდ რეანიმაცია დასჭირებია. და რამდენიმე კვირის განმავლობაში საერთოდ ფეხზე ვერ დგებოდნენ. რომ თურმე 12%-ით შეუმცირდათ გულის წონა. აი 19 დღეში. მხოლოდ 19 დღეში. ანუ იყვნენ სრულ იმაში, კაიფში იქ. ამ უწონობის გამო. ეიფორიაში. 19 დღეში, აი 19 დღე არის თვეც არ არის. 12%-ით შეუმცირდათ გულის მასა. შემდგომ გამოიკვლიეს იმით, რა. რენტგენით და ეკოსკოპიით. და 100 რაღაცა დღე რო ყოფილიყვნენ, ხო? ისინი აქ ჩამოსვლის შემდგომ გრავიტაციის გამო დაიღუპებოდნენ. მან გული ძალიან შეუმცირდებოდათ. ამიგეთ? ხოდა ბევრი რაღაცები არის ტყუილი, ბევრი რაღაცები უბრალოდ საზოგადოება ვერ ხვდება, არ უღეჭავენ. საზოგადოებას როგორც იტყვიან, არ უღეჭავენ ინფორმაციას და აღარ აწვდიან. მოსწრინდათ გარკვეული საზოგადოება ხალხს, გარკვეული ფენას, ასე ვთქვათ. კასტას, ასე ვთქვათ რა. აღარ მოუნდა, რომ დაიღეჭათ ინფორმაცია და დანარჩენ საზოგადოების ვინც გაიგებს, ვინც არა და ფეხები მოგჭამონდა რა. მე ილა ჯაჯბუხაში ვარ. გამოიწერეთ ჩემი არხი.